მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს კლასიკური კარტის გაშლა. ასე თემაზე, რაში გაგიმართლებთ მალე? მოდით ნახოთ. ჯერ ნახოთ თქვენი იღბალი. როგორ ხედავს სამყარო თქვენს იღბალს? რამდენად ხართ იღბლიანი? აბა ვნახოთ. სამკარტს ამოვიღებ და შევხედოთ აბა აი ამ სამი კარტით. როგორ ხედავს ეს სამი კარტი თქვენს იღბალს? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბალს? ორი კარტი ერთად ამოვიდა. თქვენი იღბალი. სიყვარულში მაინც და მაინც არა, მაგრამ ფინანსურად გიმართლებთ. საქმიანობაში გიმართლებთ. საქმიანობაში ერთი ნაბიჯი გაკლიათ და მართლა მაგარ წარმატებას მიაღწევთ. კარგად მიგდით საქმე თქვენ საქმიანობაში. რასაც ქვია კარიერა. მაგრამ რაც შეეხება სიყვარულს, ცოტა ნერვიულობა გაქვთ სიყვარულში, პირად სფეროში ნერვიულობთ, განცდებია, ფიქრებია, როგორ იქნება, რანაირად იქნება, უყვარხართ თუ არა და ასე შემდეგ. და რაც შეეხება იღბალი, აბა ვნახოთ მესამე კარტი არ მომიღია. იღბალი, აქ რა ხდება? რვიანის ყვავი, ეს რა ხდება? ეს არის ემოციების მქონე ადამიანი, რომელიც თავის ემოციებით ხშირ შემთხვევაში აფუჭებს თავის საქმეს. ეხლა ტარო ჩვენ გვეხმარება და გვაფრთხილებს, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ ემოციურად კი არ უნდა მოვიქცეთ, არამედ პირიქით, მეტი პოზიტივი, მეტი მოთმინება, მეტი მიტევება, გესმით? თქვენი ბედი, თქვენი იღბალი, მშვენიერი კარგი იღბალი გაქვთ, უბრალოდ თქვენი ემოციურობით აფუჭებთ საქმეს. აი ნახეთ, შენიერი კარგი იღბალი გაქვთ თქვენ, მაგრამ აქაც ამოვიდა უფრო ფინანსური მიმართულებით წყალობთ ბედი, ფინანსური. და რაც შეეხება თქვენს ემოციურ მხარეს, ეს უნდა გამოისწოროთ. ძალიან აფექტური ხართ, ძალიან გრძნობიარე ხართ, ძალიან ემოციური ხართ. შეგიძლიათ უცბად მიახალოთ ადამიანს, რასაც ფიქრობთ, რაც ძალიან არ ვარგა, რაც თქვენ მოგიტანთ მხოლოდ, აი გაგანერვიულებთ, გესმით? ცუც მოგიტანთ, იმიტომ რომ სამყაროში, ხო, სამყაროს მოსწონს ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ვაგზავნით. აი ჩვენი სიყვარული მოსწონს, ჩვენი მოთმინება, ჩვენი მიტევება მოსწონს, გესმით? ამ ყველაფერს მე ბუმერანგის პრინციპით უკანვე ვიღებთ. ისეთ სიტუაციაში, როცა ჩვენ არ მოველით და ვერ მოველით, გესმით? ამიტომ ეცადეთ ყოველთვის გაგზავნოთ ნებისმიერი ადამიანისკენ, ნებისმიერ სიტუაციაში ჩადოთ პოზიტივი, სიყვარული, მოთმინება, მიტევება. ეს ყველაფერი თქვენ დაგიბრუნდებათ. ეს არის ყველაფერი ენერგიები, გესმით? ეს არის საკმაოდ ნეგატიური ენერგია, ეს არის თქვენი აგრესია, ეს არის თქვენი წყენა, თქვენი დადგუნობა, თქვენი ნერვიულობა, თქვენი ემოციურობა. ასე რომ ამ არკანში ჩანს თქვენი ხასიათი, მოდით ასე ვთქვათ, თქვენი ხასიათი, თქვენი, როგორ გითხრათ, აი შეიძლება შურის ძიებაც იყოს, შეიძლება დათგუნულობა იყოს, მოკლედ ძალიან ემოციური ხართ და აი ამას უნდა მიხედოთ. თან ისიც არ დაგავიწყოთ, თუ იღბალი გაქვთ, იღბლიანი ხართ საკმაოდ და თუ თქვენ რამე პრობლემას შეგეხებათ, მხოლოდ თქვენი ხასიათიდან გამომდინარე. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს იღბალზე გავიგეთ თქვენი იღბლიანობა. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი წარსული, აწყო და მომავალი. მოკლედ, რა მოგელით? ხო, რა მოგელით? რაში გაგიმართლებთ მალე? აი ასე. რაში გაგიმართლებთ? ვნახოთ აბა.
ესე მოკლედ, მოკლედ შევეხოთ წარსულს, აწყოს და მომავალს. წარსულს იმიტომ, რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ, ვიზე ვსაუბრობ. გესმით? ვიზედაც რეზონირდება წარსული, იმაზე რეზონირდება მომავალიც. გესმით? აი ასეთნაირად დააკავშირეთ. წარსული. წარსული სამ-სამ კარტს ამოვიღებ. ეს არის წარსული. მომავალი. მომავალი. აცა უკაცრავად, ვინაიდან მომავალი ვთქვი, იყოს მომავალი. აი ეს. მოდით ახლა ვთქვათ, აწმყო. აწმყო. აი აქ იქნება აწმყო. აწმყო, ანუ ეხლანდელი დრო. რა მდგომარეობაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა? წარსული. ხო, წარსულში ჩანს ასეთი რაღაცა. წარსულში იწყება თქვენი საქმიანობა, რა თქმა უნდა, აი აქ, ნახე პირველი ნაბიჯები. საქმიანობის დაწყება. საქმიანობის დაწყება. შემდეგ ამას მოყვება სიხარული. პირველი შემოსავალი, რომელმაც ძალიან გაგიხარა გული. აი ნახეთ. სიხარული, წარმატებულად დაწყებული საქმე და როიყვენ აი პირველი შემოსავალი, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა ამ საქმემ, ასე ვთქვათ. ხო, ნახოთ აბა წარსულში პირადი საკითხები როგორ იყო. პირად საკითხებსაც შევეხოთ აბა. წარსულში პირადი საკითხები როგორ ხედავს კარტი წარსულში პირად სფეროს. პირადი საკითხები. პირადი საკითხები წარსულში თქვენ არ გიმართლებთ. წარსულში ორი ადამიანი რაღაც მოხდა თქვენს წარსულში. აბა ნახოთ. ორი ადამიანის სიყვარული როგორ განვითარდა? როგორ განვითარდა? ორი ადამიანის სიყვარული და ამ სიყვარულში მესამე პიროვნება ძალიან ცუდად ჩაერთო და გააფუჭა ეს ყველაფერი. ნახოთ ეს მესამე პიროვნება, აბა ნახოთ ამისი ადგილი ამ გზნობაში. მესამე პიროვნება, რომელიც გამოცდა აქ სამკუთხედში, ამან წაგართვათ თქვენ სიყვარული. მესამე პიროვნება. აი ესე იგი აქ გამოცდა სამკუთხედი. და როგორ ხედავთ წარსულში თქვენ კარტი პირად საკითხებში? როგორ ხედავთ? აი აქ ჩანს თქვენი გულის წყვეტა და ერთგვარი დესტრუქციული არგანი. მანიპულირება. მანიპულირება ხდება, ასე იგი თქვენი მანიპულირება ხდება ნეგატიური ენერგიების მიერ. საკმაოდ ემოციურ და ნერვიული წარსული ქონიათ თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ ამას დაემატა ფინანსური ცოტა არ იყოს შვიდიანი მონეტები და ექვსიანი მონეტები, ხო? იცით რა არის? აი ამ თქვენს ეს პირადი ურთიერთობა პირადი საკითხებში ცოტა ისეთი კრახი, ასე ვთქვათ, კრახი. კი, ჰქონდათ, მაგრამ თქვენი ფინანსური მდგომარეობა რაღაცნაირად გახალისებდათ წარსულში. თქვენს ფინანსურ მდგომარეობას არ შეხები ეს თქვენი პირად საკითხებში ეს უსიამოვნება. ანუ გიმართლებთ თქვენ, აშკარად გიმართლებთ აი ამ საქმიანობაში, ბიზნესში და საქმიანობაში, ფინანსურ საკითხებში. აბა ნახოთ შემდეგ. აწმყო. წარსული განვიხილეთ, მოკლედ შევეხეთ. ეხლა აწმყო ვნახოთ. აწმყო. აქაც ამოდის დესტრუქციული კარტი. მოყვებათ თქვენ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, მოყვებათ მატყუარად ცრუ ადამიანის მიერ თქვენი დესტრუქციული თქვენი ენერგიების როიტყვიან აი ნეგატიური ზეგავლენა ამ მაცდური ცრუ ადამიანისგან გულის ტკენა. ცრუ ადამიანისგან გულის ტკენა. აი ასეთნაირად ვთქვათ, მოდით.
ისე რომ თქვენ სტაბილურობას ცოტა არ იყოს არღვევს აი ეს სიტუაცია. ძალიან კარგად მშვენივრად გრძნობდით თავს, მაგრამ აი ამ ადამიანის შემოჭრა თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ეხლაც იყოს ეს ადამიანი. შეიძლება ეხლაც იყოს და ეს მიმდინარეობდეს ეს პროცესი. ამ ადამიანის, აი ნახეთ. მატყუ არა. ამ ადამიანის ძალიან ისეთი ჩუმი, თქვენთვის ფარული ნაბიჯებით ხდება თქვენი დესტრუქცია, ანუ მოშლა, ემოციური მოშლა. ნახოთ აბა და თქვენ სტაბილურობას ცოტა არ იყოს არღვევს ეს სიტუაცია. აბა ნახოთ თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. თქვენი მდგომარეობა ცოტა არ იყოს ექიმის დახმარება შეიძლება დაგჭირდეთ. დამამშვიდებელი და ისე სერიოზული არაფერი არ არის. და ყველაფერი კარგად იქნება. მიუხედავად ამ ყველაფრისა თქვენი საქმე მაინც მაგრად გას თავის ადგილზე. ხდებით ხო? შემდეგ როგორ ხედავს ახლა ესეც ავიღოთ და დაგვრჩა მომავალი. ახლა მომავალში რა ხდება? მომავალში ხდება ასეთი რაღაცა, ახალი გრძნობა, ახალი ურთიერთობა, რომანტიკული ურთიერთობა. და ახლა ნახეთ რა ხდება. მომავალში პირად საკითხებში უფრო გიმართლებთ მომავალში, მაგრამ ნახეთ რა ხდება. უფრო სიყვარულში გიმართლებთ, მაგრამ ახლა ნახეთ ამპლიტუდა, ენერგეტიკული ამპლიტუდა დაბლა იწევს უფრო ფინანსურ საქმიანობაში. სამაგიეროდ პირად საკითხებში მაღლა იწევს, საქმიანობაში დაბლა იწევს. ადრე პირიქით იყო. აი აქ ჩანს გზა და ამ საქმიანობაზე საუბარი, შეხვედრა, საქმიანი შეხვედრა. თითქოს მივლინება ან და განგზავრება, აი რაღაცა საქმეზე ჩანს გზა საქმესთან დაკავშირებით. ნახოთ ახლა მე მაინტერესებს მომავალში თქვენი რომანტიკული ურთიერთობა როგორ გრძელდება? თქვენი წარსულის ცუდი გამოცდილება მოყვებათ ისევ. შეიძლება ითქვას, რომ მოყვებათ და რაღაცნაირად ხასიათს გიფუჭებთ ეს ახალი ურთიერთობა. აქვე რჩევას მოგცემდით, რომ აი ეს განწყობა უნდა შეიცვალოთ აუცილებლად. ეს ნეგატიური განწყობა შეიძლება უარყოფითად მოქმედებდეს და იმოქმედოს აი ამ მომავალ ურთიერთობაზე, ამ რომანტიკულ ურთიერთობაზე. ამიტომ შეცვალეთ. იმედია რომ ამ რჩევის მერე, კარტის აი ამ ინფორმაციის მერე თქვენ შეიცვლით ამ თქვენს მიდგომას რომანტიკული ურთიერთობის მიმართ. და შემდეგ ჩანს აი ნახეთ აი ესეთი კარგი შეხვედრა. შეხვედრა პარტნიორთან. პარტნიორი ეს შეიძლება მამაკაცი იყოს, ვინც მისმენს შეიძლება ქალბატონი მისმენს, მისთვის მამაკაცი და ვინც მამაკაცია, მისთვის ქალბატონი. შემდეგ ჩანს გამგზავრება, რაღაც საქმიანი გზა ჩანს. ნახეთ დღის გზა, საქმიანი გზა. და ეს არის როგორი გზა, იცით? რომ აი უცბად რომ გადაწყვეთ, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი გზა, აუცილებელი გამოსავალი. იმისათვის რომ თქვენი ბიზნესი, თქვენი შემოსავალი გაურმაგდეს, უფრო წარმატებული გახდეს, გესმით? თუნდაც გადარჩენა. გესმით? აი რაღაცა ფინანსური საკითხის საქმეა, ფინანსური საკითხის გადარჩენის საკითხი. ეს არის მომავლის თემა. აბა ვნახოთ ფინანსური საკითხები. აქ ამოვიდა მონეტა. დასტაბილურდება ყველაფერი, ღვთისმადლით დასტაბილურდება. თუმცა რაღაცა რყევები ჩანს მომავალში. ამ რყევების ნიშნებს თქვენ ეხლავე ამჩნევთ, მაგრამ არაფერს, ნუ რაფერს ნუ შეგეშინდებათ, იმიტომ რომ დასტაბილურება სახეზეა. და ბოლოს შევეკითხოთ, რაში გაგიმართლებთ მალე? ნახოთ. რაში გაგიმართლებთ მალე? აბა ნახოთ. ფინანსურ საკითხებში.
ბატონო, ეს გამოსცა ფინანსური საკითხები და საქმიანობა, ესე იგი კონკრეტულად ვიღაც ადამიანის ინფორმაცია დაიჭირა კარტმა და სულ მოდის რაღაცა ფინანსური საკითხები უფრო დომინირებს. Და აბა პირად საკითხებში რა ხდება? Пират საკითხებში, пират сфероში, მომავალში გამართება არ არის пират საკითხებში? Аба ვნახოთ. Пират საკითხებში. Пират საკითხებშიც ამოდის რაღაც ესეთი შეხვედრა, რაღაცა საუბარი, ამოდის კიდევ შემდგარი პიროვნება, როგორი იცით? რომელიც ითქვის მიყვარხარ, ნამდვილად მიყვარხართ, არ მიყვარხარ, ნამდვილად არ უყვარხართ. გესმით? აი ამით იმის ითქმა, რომ მინდა რომ მას არ უყვარს თამაში. რასაც იტყვის, ის არის, გესმით? ამოვიდა პიროვნება. მაგრამ რა მინდა გითხრათ იცით? საკმაოდ მკაცრი პიროვნება. შეიძლება მას არ ამშხავნებდეს. მოდით ნახოთ. შეიძლება ცხოვრებისგან იყოს ესე გაუხეშებული. ვნახოთ ზოგადად როგორი პიროვნებაა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი პიროვნებაა. ერთი შეხედვით შეიძლება მკაცრი მოგეჩვენოთ, მაგრამ შესანიშნავი პიროვნებაა. ეს არის იცით რა ასაკის? აი ახლა გეტყვით. აი სადღაც 38 წელს ზევით. აი 40-ის ზევით რა, 40-ის ზევით პიროვნება. კარგი შეხვედრა ჩანს და აბა მისგან რა მოგელით? ეს არის მომავალი. მომავალში რა, რა მოდის თქვენკენ? მომავალში რა მოდის თქვენკენ? ეხლა როგორ გითხრათ? ცოტა სანერვიულოა. სანერვიულო შეგხვდებათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით რომ სუბუქი ხასიათი ჰქონდეს. არ აქვს სუბუქი ხასიათი. აი, როგორ გითხრათ? მკაცრი, მომთხოვნი, მამაკაცური ხასიათი აქვს, გესმით? მაგრამ არ არის ბოროტი. არ არის ბოროტი. აი, მაგისი თქვა მინდა. აქ რაღაცა სიცრუეში ამოდის, ამ ურთიერთობაში. აჰა. ესე იგი სიცრუეში ამოდის ის, რომ აი ამ კარტის, თვითონ ეს კარტი არის ძალიან კაცრი, ბოროტი მამაკაცის ინფორმაცია, გესმით? და ამ კარტის ინფორმაციას როგორ გითხრათ, აბათილებს აი ეს. და ამოდის, ესე იგი, ეს კაცი რა თვისებებით, რა ენერგიებით შემოდის თქვენს ცხოვრებაში? რა ენერგიებით შემოდის თქვენს ცხოვრებაში? აბა ნახოთ. აი ეს თქვენ ამოხვედით. უფრო შავგრემანი ქალბატონი, შავთმიანი. და ნახოთ აბა. როგორ ბედნიერებას შემოიტანს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში? აი ნახეთ. სიყვარულით შემოდის თქვენს ცხოვრებაში. და ცოტა არ იყოს ესე იგი თქვენ მხარში ამოგიდგებათ ეს პიროვნება, რაღაც მატერიალურად თქვენზე ძლიერია ეს პიროვნება. თქვენზე ძლიერია და მხარში ამოგიდგებათ. და აბა ვნახოთ პერსპექტივა თუ არის თქვენი ერთად ყოფნის. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ ჩანს ჰარმონიზირებული ურთიერთობა, ორივე ერთად კარგად ავსებთ ერთმანეთს. და ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ვნახოთ. ვაშა დაოჯახების პერსპექტივა 3. 3. აქ ჩანს პერსპექტივა. პერსპექტივა ჩანს. მაგრამ აი თვითონ დაოჯახება ეს უკვე დროის თემაა. დროის ფაქტორია, გესმით? აბა ვნახოთ რა მოგელით. აი კარგი რაღაცა, კარგი. რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა ვნახოთ. რა მოიჩქარის თქვენკენ? пират საკითხებში, ვნახოთ, пират сфероში, пират საკითხების сфероში, пират ცხოვრებაში. რა მოიჩქარის? ამოვიღებ სამ კარტს და განახებ ეგრევე თქვენ. და მე მევნახავ. რა მოიჩქარის თქვენკენ? ეს რა არის? ეს არის რვიანის კვერთხები. ეს არის მონდომება. და აიცით რა არის? ცოტა რაღაც გაჩერებულია სიტუაცია, რვიანის კვერთხები გაჩერებულია სიტუაცია. აბა საით მიდის ეს ურთიერთობა? საით მიდის? ცოტა იყოს ეხლა ამ ეტაპზე არის უსიამოვნება ამ ურთიერთობაში. და ოთხიანი სყვავი. მოდით იცით რა არის? მე ხა არ გავაჟღერებ ამ ინფორმაციას, რომ არ დაპროგრამდეთ. თქვენ თვითონ შეხედეთ სიტუაციას, ხო? არ არის აუცილებელი ყველა არკანის გაჟღერება. თუ თქვენ ხვდებით, რომ ყველაფერი კარგად მიდის,
დაე ასე იყოს, ხო? რატომ უნდა გავაჟღერო მე ყველა ინფორმაცია? არ არის საჭირო. არ არის, მით უმეტეს აქ იმდენი ადამიანი მისმენს და ზოგი შეიძლება დიდი ინტერესით მისმენდეს და შეიძლება მოახდინოს ამ ინფორმაციამ მათი დაპროგრამება. გესმით? ყველაფერი კარგად იქნება. მისი თქვენი პარტნიორის ფიქრები თქვენს მიმართ, აი ნახეთ, ნახეთ. თქვენი პარტნიორის ფიქრები თქვენს მიმართ. ის ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ განწყობილი. თუ თქვათ ამოვიდა სამი შავი არკანი, ეს არის თქვენი პრობლემა. გესმით? თქვენ არ გააფუჭოთ სიტუაცია, თორემ ეს პარტნიორი თავის ადგილზე ძალიან კარგად ჩანს. თქვენ არ გააფუჭოთ სიტუაცია. აი ნახეთ, როგორ ჩანს. თქვენი პარტნიორის მხრიდან ჩანს სტაბილური ურთიერთობა. თუ გაფუჭდება თქვენი ურთიერთობა, დააბრალეთ თქვენს თავს. გინდათ გაჩვენოთ ის სამი კარტი, რაც დაგიმალეთ? აი ნახეთ, ეს არის ცრემლები, რაღაცნაირად თქვენი განწყობა არის ძალიან დათრგუნული. არ ვიცი რატომ, რამ გამოიწვია, რა იწვევს თქვენს დათრგუნულობას, რა შიშები გაქვთ ასეთი. თქვენი ასეთი მიდგომა დიდ საშიშროებას უქმნის თქვენს ურთიერთობას. დამღუპველად შეიძლება ითქვას მოქმედებდეს თქვენი ეს განწყობა თქვენს ურთიერთობაზე. ამ დროს თვითონ ეს პიროვნება გადასარევად არის თქვენს მიმართ განწყობილი და იცით რა, მოდით რა, შემოუძახეთ თქვენს თავს, დალიეთ დამამშვიდებლები, ნუ შეუქმნით ამ პიროვნებას პრობლემას, დისკომფორტს ნუ შეუქმნით ამ პიროვნებას. კაცები ვერ იტანენ ქალისაგან დისკომფორტს, ვერ იტანენ. სამსახურიდან მამაკაცი რო ბრუნდება, დაღლილი, დაქანცული, ნუ იცით რა არის, მოდით რა, დავხვდეთ ღიმილით რა, რა მიდის ჩვენი, ხო? დავხვდეთ ღიმილით. მორჩა, როგორ ხარ ძვირფასო? რატო ხარ ასე დაღლილი? რაღაც შევეკითხოთ ერთი ორი სიტყვა, აი ამ პოზიტივით რაღაცნაირად გამოვა ის ამ დაღლილობიდან, ისიც გაიღიმებს, ხო? ასე რომ ნეგატივი ყველაფერს აფუჭებს და ამიტომ არ გინდათ. ესე იგი, რა მოგელით უახლოეს პერიოდში, ვნახოთ. რა მოგელით უახლოეს პერიოდში? სიხარული. ოღონდაც თავარია თქვენ დათრგუნოთ აი ის ნეგატივი, ის ბოღმა თუ რაც არის დათრგუნულობა, რაც არის თქვენში, აი ეს გადალახეთ. დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება თქვენს პირად საკითხებში. ეხლა ვნახოთ ფინანსურ საკითხებში. რა მოგელით ფინანსური მიმართულებით მომავლიდან? რა მოგელით ფინანსური მიმართულებით მომავლიდან? აბა ვნახოთ. რა მოგელით ფინანსურ სფეროში მომავლიდან? ეს არის გარიგება რაღაც საქმეზე. აბა ვნახოთ მომავლიდან. ძალიან კარგი, იცით როგორი მდგომარეობა გაქვთ, რომ აი მომავალში ჩანს ასეთი სიტუაცია, ფეხი ფეხზე გადაიდეთ და ყველაფერი კარგად იქნება. თვითონ შემოვა ფინანსები, ისე გაქვთ კარგად აწყობილი საქმე. აბა ვნახოთ, ესე იგი, აი 2022 მთელი წელი, მაგალითად მთელი წლის განმავლობაში რა ხდება? მთელი წლის განმავლობაში ეხლა ნახეთ, აი აქ ესეთი სიტუაცია. მე რომ გითხარით, აქ ფეხი ფეხზე გაქვთ გადადებული, მე ეხლა ზედმეტიც არ მოგივიდეთ, მოდუნება ზედმეტი არ მოგივიდეთ, რომ წყალქვეშა დინებები არ გაგეპაროთ რამე. ხეს გესმით? ხიფათი რამე რაღაცა. ფინანსებს და ბიზნესს უყვარს ყურადღება, არ უყვარს მოდუნება ყურადღების. და ზოგადად საერთოდ ეხლა ვნახოთ, შევხედოთ, ზოგადად შევხედოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. და ასე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? კარტი როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ეს რა არის? აი ასე გამართულად აქ ამოვიდა გულის კაროლი. ეს არის ძალიან კარგი სამყაროს თანადგომა. შეიძლება მოიაზრებოდეს ძლიერი მამაკაცის თანადგომა. შეიძლება მოიაზრებოდეს თქვენ თვითონ გაძლიერებული ხართ მომავალში, გესმით? აი ასეთი მომავალი, ასეთი კარგი წელში გამართული მომავალი გელოდებათ, შემოკარგოთ თქვენ. აი ესეთნაირად. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. რამდენთან თითოეული არკანი შეიცავს
იმ საიდუმლოს ინფორმაციას, რომელსაც შეუძლია ადამიანის ცხოვრების მართვა. ნახეთ. ჩანს მამაკაცი. ესე იგი, როგორც ეთქობა, ეს გაშლა ქალებს ეკუთვნით. ჩანს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, შავგვრემანი მამაკაცი. ძალიან კარგად გიდგათ გვერდით და ვნახოთ აბა როგორ გიმართლებთ თქვენ მესამე არკანიც. მოდით ავჩეხოთ, რაღაცა ცუდი არკანი ამოდიოდა. არ მინდა ნამდვილად ისი ამოღება. ნამდვილად არ მინდა, გავატაროთ, ვითომ არც ყოფილა. და ვნახოთ რა მოგერით თქვენ მომავალში, ვნახოთ. ის უყვავე ამოდის. Ну, ესე იგი, რაღაცის თქმა უნდა ამას გესმით, რაღაცის თქმა უნდა. კი ბატონო, სიფრთხილისკენ მოგიწოდეთ. ურთიერთობასთან დაკავშირებით სიფრთხილისკენ, გესმით? ისე ზოგადად მომავალი კარგი გექნებათ და ესე რა ქვია იმას, პრობლემების გარეშე კიდე ცხოვრება სად არის, ხო? არ არის. ასე რომ მაინც კმაყოფილება ჩანს და ფრთხილად იყავით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, აბა მომავლიდან რა ჩქარობს თქვენკენ, ნახოთ აბა როგორი მომავალი მოდის თქვენკენ ფინანსური საკითხების სფეროში, ნახოთ აბა გადასარევი, კარგი განვითარებადი, ოფ, შესანიშნავი სტაბილურობა ფინანსური მიმართულებით სადარდებელი არაფერზე არ გაქვთ. და ესეც კიდევ ამოვიდა თქვენ. თქვენ ამოხვედით ქალბატონო, შავგვრემანი ქალბატონი. ან შეიძლება ქერა იყოთ და შეღებილით მით. ქერა შეღებილით მით, ან შავგვრემანი ქალბატონი შავთმიან. და აი აქ ამოვიდა სტაბილური შემოსავალი და როგორი შემოსავალი ცით? მზარდი შემოსავალი. მომავლიდან აი ასეთი ინფორმაცია ფინანსებთან მიმართულებით, მიმართებაში. და რაც შეეხება პირად საკითხებთან მიმართებაში, მეტი სიფრთხილე, ბედნიერი, კარგი ურთიერთობა, მაგრამ სიფრთხილე გამოიჩინეთ. აი ეს არის. მოდით ნახოთ ახლა თქვენ ალბათ რაღაც კითხვის ნიშნები გაგიჩნდებათ, რას ნიშნავს ეს სიფრთხილე, ხო? მოდით ნახოთ აბა შევეკითხოთ, რასთან დაკავშირებით უნდა იყოს ფრთხილად. რასთან დაკავშირებით უნდა იყოს ფრთხილად? სიყვარულთან, ურთიერთობასთან, მეტი სხვა რასთან? აი ამოვიდა სამიანი, სამი ყვავი. სიყვარულთან იყავით ფრთხილად. აი ესეთნაირად შემოკარგებოდა, აი ამ ინფორმაციის გადასხვაფერება შეგიძლიათ თქვენ, როგორიცით, განეწყვეთ პოზიტიურად, განეწყვეთ აი ძალიან როგორიცით, აი სლაიდების პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი ურთიერთობა, რომ ყველაფერი კარგად არის, გესმით? და სხვა მიმართულებით წაიყვანეთ და არა ამ მიმართულებით, როგორც გამოჩნდა აქ წყალქვეშა დინებები, რაც თქვენ უნდა გცნობოდათ და რაც წაიკითხა ტარომ. აი ეს წყალქვეშა დინებები არის მოსაუბრები თქვენს პირად საკითხებში და თქვენ შეგიძლიათ რომ გადაასხვაფეროთ ეს ინფორმაცია, გესმით? შეცვალეთ კურსი. ყველაფრის შეცვლა შეგვიძლია ადამიანებს ჩვენი გონებით და ჩვენი ქვეცნობიერით და ჩვენი მესამე თვალით. ასე რომ შემოკარგებო, ასეთი იყო ინფორმაცია ტაროდან, კლასიკური კარტიდან. ეს ტარო არ არის, ეს არის კლასიკური კარტი, ასე ვთქვათ, ბოშები მკითხავენ ხოლმე ასეთი კარტებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, კარტესა ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც მოტივაციისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია ის აპლიკაციები, საიდანაც შეგვიძლია ჩვენ ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე წინასწარ მომზადებულ შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით უშუალოდ, აი იმ ინტერესების მიხედვით,
იმ შეკითხების მიხედვით თქვენ მიიღებთ შეკითხვებ ინფორმაციას და ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. ანუ პირიქით შეიარაღებული ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.